1982 წელი იყო, როცა ბიჭვინთაში ქართველი მევიოლინისა და დირიჟორის ლიანა ისაკაძის ინიციატივით ფესტივალი ღამის სერენადები დაარსდა. 1991 წელს ფესტივალმა არსებობა შეწყვიტა, თუმცა 18 წლის შემდეგ ღამის სერენადები შავიზღვისპირეთში, კერძოდ ბათუმში აღდგა. აგერ უკვე 37 წლიანი ისტორიით ფესტივალი 25 აგვისტოს დაიწყება და ღამის სერენადებს 25, 27 და 28 აგვისტოს ბათუმის ილია ჭავჭავაძის სახელობის პროფესიული სახელმწიფო დრამატული თეატრი უმასპინძლებს. ასევე 27 აგვისტოს საქველმოქმედო კონცერტი ბათუმის მუსიკალურ სასწავლებელში გაიმართება. გარდა ამისა, კონცერტები თბილისშიც ჩატარდება და 2 და 4 სექტემბერს საფესტივალო საღამოები თბილისის ვანო სარაჯიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორიის დიდ დარბაზში გაიმართება. წინა წლების მსგავსად, წლევანდელი ფესტივალის საკონცერტო საღამოებზე მსოფლიოს კლასიკის შედევრებს ცნობილი მუსიკოსები შეასრულებენ. ყველაფერი უკვე დაგეგმილია, იმიტომ რომ ჩვენ ჩამოყვეს სოფლიო დონის ვარსკვლავები ამერიკის შეერთებული შტატებიდან, იტალიიდან, გერმანიიდან, ფინეთიდან და ყველას გაწერილი აქვს დიდი ხნით ადრე თავისი გრაფიკი და რა თქმა უნდა ყველაფერი უკვე შეიძლება ითქვას, რომ უკვე 3-4 თვის წინ ჩვენ უკვე ჩამოყალიბებული ჰქონდა პროგრამა და მოუთმენლად ელოდებიან სხვათა შორის ყველანი, იმიტომ რომ ყველა ძალიან დიდ პატივს სცემს პირადად ქალბატონ ლიანა ისაკაძეს ამ ფესტივალს და გიჟდებიან საქართველოზე. საქართველოში ჩამოსვლა მათთვის ყველასთვის არის დიდი სიხარული. ვახტანგ მაჭავარიანი ერთ-ერთია, რომელიც ფესტივალის მემატიანედაც კი იქცა. დირიჟორი მსმენელის წინაშე როგორც ბათუმში, ასევე თბილისშიც წარდგება. აღსანიშნავია, რომ 2 სექტემბერს თბილისში პირველად შესრულდება ანტონ ვებერნის ნელი ნაწილი. 28-ში ჩვენ შევასრულებთ ბრიტანის უბრალო სიმფონია, Simple Symphony, რომელიც სულ არ არის უბრალო, საკმაოდ რთული ქმნილებაა და ორი ძალიან დიდი ხანი აქ არ შესრულებულა. შემდეგ წინვალე მევიოლინე ანალიზა ბეზროდნი შეასრულებს სარასადეს კარმენ ფანტაზიას და ეს დიდი, ასე ვთქვათ, სასიხარულოა, რომ ის ჩამოდის ამის შესასრულებლად. მეორე განყოფილებაში ჩვენ ვასრულებთ სულხან სინცაძის რამოდენიმე მინიატურას კამერული ორკესტრისთვის. ასევე შევასრულებთ ბარბერის ნელ ნაწილს და ბოლოს ჩვენი საყვარელი ავტორის ვაჟა აზარაშვილის ჩელოს კონცერტს შეასრულებს ფინელი პიანისტი ერი გუსტავსონი. ფესტივალ ღამის სერენადებში მონაწილეობას იღებენ ალექსანდრე თორაძე, ნანა იაშვილი, ანალიზა ბეზროდნი, იან ერიკ გუსტავსონი, პანტელის კოგიამისი, ფორტეტრიო გიორგი ცაგარელი და ნინო სურგულაძე. ეს უკანასკნელი 4 სექტემბერს დასკვნით კონცერტზე ფესტივალ ღამის სერენადებში პირველად მიიღებს მონაწილეობას. განსაკუთრებით მიხარია, იმიტომ რომ ბატონ ვახტანგ მაჭავარიანთან ერთად მექნება ეს შემოქმედებითი დუეტი და მასთან არაერთხელ მითანამშრომლია და ყოველთვის ძალიან დიდი თანხვედრა ხდებოდა ჩვენი მუსიკალური გემოვნების, ტემპერამენტის და ასე შემდეგ. ვასრულებთ არაჩვეულებრივ ურთულეს ნაწარმოებს, საოცრად ცეცხლოვანს. ეს არის დეფალიეს ვოკალური ციკლი, რომელსაც პირველად შევასრულებთ მეც. ყოველთვის მქონდა ოცნებათ, რომ ეს ნაწარმოები შემასრულებინა და მიხარია სწორედ ამ ფესტივალზე სახლში, ანუ ფაქტიურად შევძლებ ამ ოცნების აღდგენას. ფესტივალის დამაარსებელი და უცვლელი სამხატვრო ხელმძღვანელი მსოფლიოში სახელგანთქმული მევიოლინე ლიანა ისაკაძეა. მასთან ერთად ფესტივალს უკვე მეორე წელია მუსიკოსი გიორგი ისაკაძე ხელმძღვანელობს. წლების განმავლობაში ფესტივალისადმი დიდმა ინტერესმა მისი მასშტაბის გაფართოვება განაპირობა, რის გამოც 2015 წლიდან თბილისის საკრებულოს გადაწყვეტილებით მას უკვე ბათუმი თბილისის საერთაშორისო ფესტივალი ეწოდა.